26 მაისს გარდაცვლილი სულიკო ასათიანის ცხედარს ხელახალი ექსპერტიზა ჩაუტარდა. Საპროტესტო აქციის დარბევის შემდეგ თავისუფლების მეტროსთან კომერციული ობიექტის სახურავზე აღმოჩენილი ორი გარდაცვლილიდან ერთ-ერთის ოჯახის მოთხოვნა პროკურატურამ დააკმაყოფილა. Თემას ბელა ზაქაიძე განაგრძობს. ბელა, როდის იქნება ცნობილი ექსპერტიზის პასუხი? Expertizis pasuhi savaraudot at dgheshi gaxdebat snobili ekspertizam unda daadginos Suliko Asatiani Denis dartqmis shedegad gardaitsvala tu tsamebis shedegad zustad 2 dghis tsin Vanis rayonis sofel Tsikhesulorshi Tsikhesuloridan Suliko Asatianis tskhedari gadaasvenes Kutaisshi Tskhakaias sakhelobis intervensiul klinikashi sadats ekspertiza chatarda ekspertiza chaatares damoukidebeli sasamartlo sameditsino tsentr vektoris ekspertebma chven vesaupret am tsentr ხელმძღვანელს, როგორც ალექსანდრე გეჯაძემ განაცხადა, სულ სამმა ექსპერტმა მიიღო მონაწილეობა პროცესში და პროცეს ოჯახის წევრებიც დაესწრნენ. Ჩვენ შეგვიძლია მათი კომენტარები მოვისმინოთ. ხელმეორედ იყო ჩემთვის და ჩემი შვილისთვის ეს წამება. განვიახლდა ყველაფერი. ბავშვი კანკალებდა, იმას მეხვეწებოდა დედაო, ნუ დაესწრებიო. Შენც რო რაიმე მოგივიდეს, მე მე რაღა უნდა ვქნა. ძალიან ძიმე იყო ჩვენთვის. ფელაფერი, იმიტომ რომ ამოიყვანეს, შემდეგ ქუთაისში წაიყვანეს. მე უკვე აღარ შემეძოდა, ჩემი შვილი წაყვადა, ჩემი ქალიშვილი და ისინი. ბუნებრივია, პობიტი პროცესები მიმდინარეობს ორგანიზმში. Შესაბამისად გაძნელებულია ამის გამო გარკვეული კატეგორიული დასკვნებზე გასვლა და კატეგორიული მსჯელობა, მაგრამ ეს არ გამორიცხავს იმ შესაძლებლობას, რომ დაუშვათ ექსგუმაციის დროს ვერანაირად ვერ დადგინდება ვერცერთ შემთხვევაში. Მე გულისხმობ სხვა ეპიზოდებს, სხვა შემთხვევებს, გარკვეულწილად ჭეშმარიტება თუ რას ქონდა ადგილი. Რაც შეეხება ნიკა კვინტრაძეს, როგორც მეცხრე არქისთვის გახდა ცნობილი, ოჯახმა უარი განაცხადა ექსგუმაციაზე, თუმცა ამ დრომდე მიმდინარეობს მოლაპარაკებები პროკურატურის მხრიდან კვინტრაძის ექსგუმაციასთან დაკავშირებით. ჩვენ შევეცადეთ ნიკა კვინტრაძის მეუღლესთან გასაუბრებას, ვიმყოფებოდით დღეს კეკელიძის ქუჩაზე, თუმცა ნიკა კვინტრაძის მეუღლემ კომენტარის გაკეთებაზე უარი განაცხადა. ვესაუბრეთ ნიკა კვინტრაძის მეგობარს, რეზო რეხუიაშვილს. მან აღნიშნა, რომ ახალ გამოძიებას უკვე მისცა ჩვენება. Მისი ინფორმაციით ასევე დაკითხულია ნიკა კვინტრაძის მეუღლე. პროკურატურაში კი აცხადებენ, რომ დაკითხვები და ექსგუმაცია 26 მაისის მოვლენებთან დაკავშირებით მიმდინარე გამოძიების ფარგლებში ჩატარდა. ამიტომ ჩვენ როგორც გავიგეთ გამოძიება, ანუ ნიკა კვინტრაძის საქმის გამოძიებასთან დაკავშირებით, რაღაც ახალი დეტალები არის და ამასთან დაკავშირებით გვინდოდა დაგვაშემეშვით. მაჩვენებს სურათები თანამშრომლების, როგორც იქნება ამომეცნობ სახეზე, ანუ ძნელი ამოსაცნობია წარმოება. ვი გამომეორებინე სხვა ზუსტად დეტალებში ყველაფერი, რეგ როგორ მოხდა, სად დაგვაშორეს რა მომენტში, მე სად გადამიყვანეს, მეორე დღეს პროზექტურაში რომ ვიყავი, იქ ნახე. მიმდინარეობს მთავარ პროკურატურაში 26 მაისის მოვლენებთან დაკავშირებით გამოძიება და სწორედ ამ მიმდინარე გამოძიების ფარგლებში მოხდა სულიკო ასათიანის გვამის ექსგუმაცია, რათა დადგინდეს შესაძლო დაზიანებების არსებობის ფაქტი. ნიკა კვინტრაძეს და სულიკო ასათიანის ცხედრები 27 მაისს გამთენიისას თავისუფლების მეტროს გვერდით მდებარე მაღაზიის სახურავზე აღმოაჩინეს. მაშინ ოფიციალურად ითქვა, რომ ისინი დენის დარტყმის შედეგად გარდაიცვალნენ, თუმცა მაშინვე მათი ოჯახის წევრები ამ ვერსიას ეჭქვეშ აყენებდნენ. ისინი ამტკიცებდნენ, რომ პოლიციელებმა წამების შედეგად მოკლეს 26 მაისის აქტიური მონაწილეები. ჩვენ ამ თემაზე რეპორტაჟს ვამზადებთ, მთელი დღის განმავლობაში ვმუშაობ და სიუჟეტს მაყურებელი დღის მთავარ გამოშვებაში 9 საათზე ნახავს. მადლობა, ეს ბელა ზაქაიძე იყო.